ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა შოთა ხაბარელმა ფონიჭალის მოსახლეობას წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. პარალელურად შეხვედრის ადგილზე უცნობი პირები გამოჩნდნენ, რომლებიც შეხვედრის ჩაშლას შეეცადნენ. მათ ხაბარელს მანქანაში ჩაჯდომა და იქ საუბარი მოსთხოვეს. ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა ხაბარელი არ გაუშვეს, რადგან მათი თქმით ეს პირები ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები, პრობაციონერები და პოლიციის თანამშრომლები იყვნენ. ხაბარელის თქმით, ქართული ოცნება კვლავ სისტემატურად გააგრძელებს მოსახლეობასთან შეხვედრას, ნაციონალურ მოძრაობას კი მოუწოდებს თავი შეიკავოს მსგავსი ქმედებების. ხამს აწყვილებს ყველაფერს, თავის სპორტსმენებს ფული არ გადაურიცხა, იმიტომ რომ არიან ძალიან ბევრი სპორტსმენები, რომლებიც არიან უკმაყოფილო და აქ მოდის და ხალხი ადარებს იმას, რომ ვითომ ხალხი აკლა ვერცი მაგას გუშმენ მე ტელევიზიას და ინფორმაციას ვიგებ. ჩვენ ვაგრძელებთ შეხვედრებს, ჩვენ მივალთ ყველა ადამიანთან, ყველა ოჯახში, ყველა უბანში მივალთ, შეხვდებით ადამიანებს და ჩვენ ასეთი პროვოკაცია არ შეგვაჩერებს. ერთი ნაბიჯი უკან არ იქნება, ჩვენ წავალთ მარტო წინ, იმიტომ რომ ჩვენმა ხალხმა ამოისუნთქო. დაუდგენელი პირები რომ მოვედით, დაგხვდნენ აქ და რო ვეკითხებოდით თუ რაში იყო საქმე, კუთხეში მიიწევდნენ და ვერაფერი ვერ გავიგეთ. საერთოდ მოხდა ერთი ორჯერ გაყვანა ამ კაცის, ცალკე საუბარი უნდოდათ ამ კაცთან. Ну, სრულად თვითონაც ვერ იყვნენ ჩამოყალიბებული თუ რა უნდოდათ საერთოდ.